მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს. აი ესე თამაშს. აი ესენი უნდა მოკლათ. ვაიმე, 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 ძალიან ცოტა გულები მაქვს. წავედი ეხლა გავიქეცე, საწოლები უნდა დავუნგრიოთ. იცით ალბათ ეს თამაში. ხო არ იცით, ამას ქვია ბედ ვორს. ლორდ ან ძალიან სიმღერა არის. ცოტა ჩავწე. გიო შენ იღებ? ხო. აა და ლაკეთ ლაკ არხი აუ რა ვქენი. ლაქი ბლოქიო რა. მეგობრებო, სტილ ბრეინროტსაც გადავიღებთ მალე. აუ თავიდან და თუ გინდათ სტილ ბრეინროტი, გადავიღებთ. ხო. ან ბრაულ კომენტარებში დაწერეთ. ან გროუ გარდენი. ორ წამი ვაფშე აა ხო, Brawl Stars მე არ ვითამაშებ. არც მე არ ვითამაშებ, მაგრამ მქონდა ეგ. ე ვითამაშებ თუ თქვენ გინდათ ვითამაშებ. ის მაქვს უკვე გოლდის ხმალი მაქვს. მეც. წავედი. შენთან ჯერ ერთი თამაში წარმორჩენილა ამდენი ხანი არის. ცოტა ხმას ავწერ. აი ესეა წევ და გამოვიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. მეგობრებო რა მინდა. აა წავედი. ეხლა რაღაცებს საწოლები უნდა და ოიმე დავუნგრიოთ. წამო იმ ის კარგად. მოდი მეგობრებო. მოდი, მოდი აქ. ჩავაგდე აბა რა. აქ 7 აქ 6 და 3 დაიმონდი. წავედი, აი აქა. ჩუმად. ო ო ო. ვაიმე, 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 ვაიმე. აუ, ჩემი კაი, ყველა ჩემთან იყო მოსული. აი მეგობრებო მოკვდა. თამაში. გავიჩენე ახლა. სამი დაიმონდი მაქვს. დაიმონდით რამე შემიძლია საერთოდ ვერ დამავტო. კი. აი, ჩვენთან ვიღაცა არის. და ვერ შევამჩნიეთ. მოკლედ, კაი. აი, რას ვაკეთებდი? მეგობრებო, აი აქ შეგროვდა ბევრი დაიმონდი, 7 ცალი. ჩემთან ვპოულობდი ამ ადგილზე. აი აქ ვიყავ. და გოლდის ამ ბრონი ვიკიდე. ეხლა ცოტათი ისვებ, სანამ ვინმე მოვა. ოპა, წავეხ. სადა ეს ლოგი? So, წავედით. აუ, ამასაც ვყიდი, მერე. ნამდვილად 10. მადრე, აი გოლდის ხმალსაც ვიყიდი. და მოდი ესეც ვიყიდოთ. ეს ისრები მაქვს. მგონი აქ იქნება. ისრები მაქვს. 10 ცალი. მოდი შორიდან ვწონოთ. არავინ არ არის აქ. კაი, მოდი ზემოთ ვისწრებ. აი აქ ორი ცალი დაიმონდი. საწოლი მეგობრებო. წეღან კი ვიპოვე პროსტა. იმე ყველა მე დამარტყა, როცა ჩვენ აუ აუ ჩვენი საწოლი ის გატეხეს, ისე გატეხეს რა. ო კომპიუტერზე უფრო მარტივია თამაში. აა, იმ დროს მოვკალე როცა. არა, მეგობრებო დაგიბრუნდებით ახლა. მეგობრებო, მე მყავს ჰოტსპოტი. აა ბევრი კიდე ისე გსამენ მყავდა რეინბოუ, თუ კიდე ინდექს გაჩვენებთ. აი ახლა შევდივართ ბრეინროტში. და კიდე იანგის ის მქონდა, რა ქვია ეს XRM. თუ გინდა ინდექსებს გაჩვენებ. აა.. 6. მეგობრებო, ერთ ნერვიოზი ეს ამომივიდა. ჯერ აჩვენე შენ რაღაცები. და აი ეხლა გაჩვენებთ რომ ყოლია 6-7 Rainbow. აი მე ეს აქ არ ვარ Rainbow-ში. აი 6-7 Rainbow. ხო ხედავ. ეხლა სადაა? მომპარეს. კიდე აქაც და აი მოგპარეს? ხო. აი აქ ესენი მყავს, ლაკო კარაჩები მყავს. იდეა აქ ეს მყავს, აქ ეს, აქ ეს, აქ ეს მყავს, ესე და კიდე მყავს ეს. მეგობრებო, ანუ აი ეს ჰოტსპოტი მყავს, ეს პოტ ორი ჰოტსპოტი და 6-7 მყავს, მაგრამ აი სულ მპარავენ. ეხლა კიდე მომპარავენ, ვიცი. აი მეგობრებო. აი ესეც 6-7 მყავს და აუ. და პირველ სართულზე, რავი, ესე მყავს ადმინები უზიდან, აი ეს ამომივიდა, კიდე რა ჯობჯობსაური მოვიდაურ და სეკრეტ ლაქი ბლოქიდან ტორტუგინები ამომივიდა, ისეთი არაფერი მაგარი. მე თუ გაინტერესებთ ეს რამდენს აკეთებს, ეს აკეთებს 6 მილიონს. ორ მეგობრებო, ვიღაცა სერვერზე შევდივართ მე და გიო. მეგობრებო, აი ესეთია ჩემი გარტენი. ანუ ცოტა ხნის წინ დავიწყე ძალიან. გუშინ წინ დავიწყე თამაში, არა, ნუ გროუ გარდენს ისე ვთამაშობდი, უბრალოდ ახალი აკაუნთი მაქვს. ნახეთ, ნუ ფული არ ვიცი ამდენი როგორ მაქვს. ძალიან ბევრი ვიწვალე მაგაზე, რომ მაგდენი ფული მქონდეს. და ნუ რა ვიცი, გუშინ აი მე აქ ვარ, აი ეს ნუ მე ახალი აკაუნთი მაქვს და ეს აკაუნთი ცოტა დიდი ხანია გავაკეთე. ის აღარ მაქვს წამოწლის აკაუნთი და რა ქვია ეს, მაგრამ გროუ გარდენს აქ ამ აკაუნთში არ ვთამაშობდი, მაგრამ ესეთი ვარ. ბევრი მანგო მაქვს ძალიან. ძალიან ბევრი მანგო მაქვს. კიდე აი აქაც მაქვს მანგო და აი აქ რატო გავაკეთე მანგო? ეხლა აქ ვეღება. ხო იყვნენ. ალბათ. მეგობრებო, აქ ზოგი მანგო ხო არ უნდა. ხო, ხო გიო. მეგობრებო, მე Roblox-ში დავხარჯე. მეგობრებო, თუ გინდათ ხო 6-7 მომპარეს. ვინ არის? აბა მეგობრებო, 6-7 ისევ მომპარეს, არ ვიცი რატო. რა? 6 7. რა 6 7? აი ეს პროსტო დავიმატე. მე აქ უნდა ვინმე იყო. მეგობრებო, ფეთები ისე ძალიან ძლიერი ვაფშე არ გვაქვს. თუ ვინმე მოგვცემს რა ქუნთს, ჩვენ მივცემთ ჩემ ჰოტსპოტს მოგცემთ, რომელიც 21 მილიონს აკეთებს. იმიტომ რა ქუნი 6-7 მომპარეს და ვეღარ. სულ რატომ პარავენ არ ვიცი. ბომბოსიდი არ მინდა. აი ეს ხო უნდა ავი ჩემ მეგობრებო, აი ავიყიდე ჩემ ზიანი ინვენტორი რო ამეღო და რა ქვია. ხო. ჩვენი პირველ სტელა ბრეინროტის ვიდეო. დღე ძალიან სხვადასხვა ვიდეოებია, ხან იყო მაინკრაფტის, მერე სტელა ბრეინროტი იყო და ეხლა გროუ გარდენი. ეს გიოს ბეისია. ბეისი მეთქი გარდენი. მე 93 კვადრილიონი, გიო რამდენი გაქვს? 5 კვადრილიონია, გიოს ქონდა რამდენი მილიონი? 3, ხო? ხო, მე მგონი გიოს ქონდა 2 მილიონი და ნუ იმიტომ რომ სულ არ თამაშობდა ნუბი იყო და მე მქონდა 99 კვადრილიონი და მივეცი ცოტა დავხარჯე კვადრილიონები დავეხარჯე ცოტათი და რა ქვია. 4 კვადრილიონი მივეცი. არა, 1000 ტრილიონიც მივეცი, ნუ 1 კვადრილიონი მერე დაიხარჯა 1000 ტრილიონი და 4 კვადრილიონი მივეცი მერე. მეგობრებო, ეხლა სხვა თამაშში შევალთ და დაგებრუნდებით. მეგობრებო, აი ეხლა ამ თამაშს ვთამაშობთ და რა ვიცი, ცოტა ხნის წინ დავიწყე და ანუ აი ეს მყავს, ჩემ ყოველდღიერი არის ეს და უკვე მაქვს მეგობრებო 602 მილიონი, 614 მილიონი მაქვს. კარტო rebirth გავაკეთე და ფული და მეკარგა. მეგობრებო, რატომ დაგებრუნდებით? მეგობრებო, იგივე ეს, ანუ არც ისე ძლიერი არა. ანუ მაგრამ ბრენროტები ძლიერი ყავს ძალიან. აი მე მგონი ჩემი ყველაზე ძლიერი ბრენროტი. აი ეს არის. ანუ რა ვიცი, ნუ აი რა ვიცი, დრაგონ კამელ რომ აქ ჩაიაროს, გიო აი ვერაფერს ვერ იზამს, მარტო ამითი დაარტყამს. და რა ჩემთან რომ ჩაიაროს, არც ერთი ადგილი არა ისეთი, აი მარტო ეს ადგილი დააკლებს ცოტა ცოტას. აი მაგრამ აი ამ ადგილს რო დრაგონ კამელონი ჩვენთან მოვიდა და ვერ ვიყიდეთ. ისა ვერ ვიყიდეთ კი არა, ვერ ავიღეთ რა. ინვენტორის მაქვს. სულ ანუ სულ მაქვს ავსებული. რა უნდა გავყიდო ეხლა? მეგობრებო ცოტა ჭედავს, აი ისა. და მეგობრებო, ეხლა ჩემ სკინებს გაჩვენებთ. ეხლა გაჩვენებთ ჩემ სკინებს. მეგობრებო, ესე ჩემი სკინები. აი ესეთ სკინები მაქვს. ემო ქვია ამას და ბესთ რო ქვია, მე დავაყენე, ოღონდ ვარდისფერით მოვუყიდე. ხო და აი ეს რეალის ფორმა რო აცვე, მაგას არა და თეთრით მაქვს, მაგრამ უფრო ხვდება ესეთი ვარდისფერით მოხვდება უფრო. ხო და ეხლა სხვა რა რობუქსი მაქვს. და რავი, კაი სკინები არის. გავს რო ერთი და იგივეა. მეგობრებო, აჭამენ ბრეინროტს ვთამაშობთ. და სიკვწევი როგორ მომპარს არ ვიცი. რა მოხდა? არაფერი რატო არ მოგავს ახლა? ნუ ახლა ნახე ვინ მყავს მეგობრებო. ნახეთ ეხლა ესენი ავიღოთ. ხო, ფიდე ბრეინროტ რაც ქვია. მაგას დავუძახებთ. მე მგონი ეს რომელი უფრო ძლიერი ჯობ-ჯობს ახურდო? ეს რა არის ვაფშე? აი ეს არა ჯობ-ჯობს ახურდი? რომელი უფრო ძლიერი მეგობრებო კომენტარებში? ხო. და რა ხელები გაიზარდა. აი მე ეს კი არა. და კარკირკურს ვაფშე არაფერს არ უკეთებს. აი ეხლა თავიდან კარკირკური მჭირდება აქ რომ მყავდეს. იმიტომ რომ პირველი კარკირკური უთუოდ რომ მყავდეს, უთუოდ ბევრს გააკეთებს. მოდი მაგის გამო ლავაკა მომიყავით. ბალერინა. ანუ ლავაკა ჯობია. და მოდი ლავაკა შენ ძლიერი უნდა გაგახდინო. აქ სწრობერი ელეფანტის გვერდზე არაფერს არ ვდებ. აი ცოტა დღეს სწრობერი ელეფანტი ყავს. არ წამე. ჩიკლეტერა გახდა ოცბად. ისევ ჩიკლეტერა. ჯობ ჯობს. კაი, უცბად ეს გახდა. არ ვიცი როგორ. ანუ კარკირკური უფრო ძლიერია. ხო. ნახე აქ რა მაქვს. აი ეს მაქვს. უშოჭო. არაფერი არ მოვატა. ნეხლა ეს გავაძლიერო, ამისთვის ფული არ მაქვს. და საერთოდ მეგობრებო, ვინმესთვისაც აქვს ძალიან ძლიერი რამე საჭმელი მომცეს გთხოვთ. იმიტომ რომ მჭირდება რომ გავაძლიერო, აი ეს ჩემზე სუსტები მყავს, მგონი ეს უფრო არა. მე ფული არ აქვს, ტორტუგინი ყავს. მეგობრებო, ადრე ჩვენი ყველა ძლიერი ბრეინროტი იყო გარამან მადუნდუ. გარამა ესე ძლიერი არაა უკვე. ეხლა მე მყავს ყველა ძლიერი სტროუბერი ელეფანტი. მე მგონი.. ავი არ ჭმე ხოლმე? ეგა. Please. მეგონი რომ გიოსთან ძალიან მჭიროს და ალბათ ცოტათი ამას ვინმე მიყავს, გრელინი ყავს ამ კალე და არც ისე ძლიერი არა. იმიტომ ეს აქ 200 რაღაცაზე გაძლიერებული, მაგიტო მყავს ეგენი. მეგობრებო, ეხლა ამას რო და ედინები როცა დაიწყება დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ნახეთ, ანუ ეს ვიდეო არ ცალკე და ეხლა ედინები უბზ იქნება 15 წუთში. ხო და ედინები ცალკე გადავიღებთ. ნახვამდის, ედინები ცალკე ვიღებთ. ხო.